Ali în Congresul Ședexpo, ali în Didis, că chiar o să-i văd, să... Vidim la două oameni de gade au tădă. Vidim la două oameni de gade au tădă. Să ne ato să am luat și este ti vom istrie eba. Să am luat și ce gădem am informații istrie. Dar are și să ne vă băbi, rom, are motivul de evon sau. Dar ide unde așa vă, nu să-mi spune bărerea, alu. What's over John Cheshire? And I do have and the NATO PDP office. As the head of the NATO liaison, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი რომ საჯარო სამსახურში მსახურობდეს კეთილსინდისიერი პროფესიონალი ადამიანები, რომელსაც კარგად ესმის საკუთარი მოვალეობა და რაც თავარია, კარგად ესმის საჯარო რესურსების განკარგვა, როგორ უნდა და ეს კურსი ერთ-ერთი კურსია, რომელიც ემსახურება ჩვენი საჯარო მოხელეების უნარჩვევების გაძლიერებას, მათ პროფესიონალიზმის დახვეწას, ასეთი შესაძლებლობების შექმნა ჩვენი საჯარო მოსამსახურეების კვალიფიკაციის გაზრდისთვის მნიშვნელოვანია და ეს ყოველდღიურად დაეწყობა იმ მომსახურებას, რომელსაც ჩვენ გავწერთ საქართველოს მოქალაქეების მიმართ. ესეთი შესაძლებლობები მომავალშიც იქნება ძალიან ხშირად, რაც მეტ შესაძლებლობას შეუქმნით ჩვენს მოხელეებს, რომ დახვეწონ საკუთარი კვალიფიკაცია, გაუმჯობესდნენ, მით უკეთესად შევძლებთ ჩვენ მოემსახუროთ საქართველოს მოქალაქეებს და ყოველდღიურად ჩვენი მაყურებლები იცნობენ ამას. 2010 წლიდან ფინანსთა სამინისტრო იყო მუდმივად ინიციატორი შიდა კონტროლის მიმართულებით ღონისძიებების, მუდმივად ჩვენ ვიყავით, ჩვენ ვთხოვდით დარგობრივ სამინისტროებს ჩართულობისკენ, ჩვენ ასე ვთქვათ, ჩვენ ვიყავით მაკოორდინირებელი, მაინიცირებელი, მაგრამ დღეს მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებით სასიხარულოა, რომ დარგობრივი სამინისტროების მხრიდან მოდის უკვე ეს ინიციატივები ამ შემთხვევაში თავდაცვის სამინისტროსგან, რისთვისაც მადლობას უხდი მათ და ეს იმის მანიშნებელია, რომ თვითონ სამინისტროებში იზრდება შინაგანი რწმენა, რომ ესეთი ტიპის ღონისძიებები უკვე კონკრეტული შედეგის მომტანი არის საჯარო ფინანსების მართვის ეფექტიანობის ზრდის კუთხით. ამიტომაც, ასე ვთქვათ, ორმაგი მნიშვნელობა აქვს დღეს ამ ტრენინგებს. დღეს ჩვენ შიდა აუდიტის სფეროში მომუშავე პირებისთვის ორკვირიანი ტრენინგი გავხსენით. ეს კურსი საჯარო მოხელეებისთვისაა განკუთვნილი. ტრენინგი გაერთიანებული სამეფოს თანადაფინანსებით და ნატოს სამეკავშირო ოფისის პროფესიული განვითარების პროგრამის მხარდაჭერით იმართება, რომელსაც ბრიტანელი ტრენერი უძღვება. შიდა აუდიტის სამთავრობო უწყებებში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რგოლია. ფინანსების სწორად გადანაწილება და საჯარო რესურსების განკარგვა კარგი მართველობის ნაწილია, რომელიც ზალთაშორის ბალანს უწყობს ხელს. ჩვენ მივესალმებით ამ ტრენინგის ჩატარებას საქართველოში, რომელიც ამჯერად საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ინიციატივით იმართება. ძალიან მიხარია, რომ მომავალი ორი კვირის განმავლობაში ქართველ კოლეგებთან მომიწევს ურთიერთობა. ტრენინგის მონაწილეებს საშუალება ექნებათ უკეთესად შეისწავლონ ადამიანური რესურსებისა და თაღლითობის რისკის აუდიტის საკითხები.